საზოგადოებრივ პოლიტიკური კვლევის აზერ გლობის ინსტიტუტთან არსებული კავკასიის ისტორიის ცენტრი წარმოადგენს ნაწილი მეორე თეთრი ლაქები რუსეთის ისტორიაში ეძღვნება რუსეთის ისტორიას რუსეთის ისტორიის სხვადასხვა პერიოდში სომეხი ნაციონალისტები ცდილობდნენ ძირი გამოეთხარათ რუსეთის სახელმწიფოებრიობისათვის და ყოველ ჯერზე მათი დესტრუქციული ქმედებები აღწევდნენ პიკს. რუსეთის ტახტის მფლობელები იღებდნენ რადიკალურ გადაწყვეტილებებს ყოვლის მომცველი სომხეთის ექსტრემიზმის წინააღმდეგ. ეს დასტურდება დედოფალი ელისაბედ მეორის, ნიკოლოს პირველის, ალექსანდრე მეორის, ნიკოლოს მეორის. რუსეთის ისტორიის სხვადასხვა პერიოდში სომეხი ნაციონალისტები ცდილობდნენ ძირი გამოეთხარათ რუსეთის სახელმწიფოებრიობისათვის და ყოველ ჯერზე მათი დესტრუქციული ქმედებები აღწევდნენ პიკს. რუსეთის ტახტის მფლობელები იღებდნენ რადიკალურ გადაწყვეტილებებს ყოვლის მომცველი სომხეთის ექსტრემიზმის წინააღმდეგ. ეს დასტურდება დედოფალ ელისაბედ მეორის, ნიკოლოს პირველის, ალექსანდრე მესამის, ნიკოლოს მეორის შესაბამისი განკარგულებებით. მოდით შევხედოთ 260 წლის წინანდელ მოვლენებს. 1752 წელს დედოფალმა ელისაბედმა გასცა განკარგულება სომხური ტაძრებისა და ეკლესიების გაუქმებაზე. კიდევ ერთი თეთრი ლაქა. რამ აიძულა ცნობილ პეტრაშვილს მხოლოდ 18 წლის შემდეგ მამის გადაწყვეტილების წინააღმდეგ წასვლა? რატომ განახორციელა ასეთი რადიკალური ქმედებები მათ წინააღმდეგ? გრიგორიანული ეკლესიის საქმიანობაში ხომ არ გამოჩნდა სეპარატისტული ტენდენციები? საინტერესოა ამ ორი მსგავსი ამბავის ანალიზი და თან მათ შორის პერიოდი თითქმის 150 წელია. არსი იმაშია, თუ როგორ იყენებდნენ საუკუნეების მანძილზე სომხური ნაციონალისტები რუსეთს თავის ქმედებებში. ასე რომ ნიკოლოს პირველმა სომხების სასარგებლოდ აარჩია ერთი ეკლესია, ხოლო მეორე, საბჭოთა იმპერიის ხელმძღვანელმა მიხეილ გორბაჩოვმა აარჩია სხვა ერი მეორეს, აზერბაიჯანელი სომეხს. და ეს არის უბედურება იმ ქვეყნისათვის, რომელშიც ცხოვრობს 100-ზე მეტი ეროვნება, ამის შედეგად კი წავიდა ჯაჭვური რეაქცია მთელ საბჭოთა კავშირში. არსებობს ამ ისტორიებში მნიშვნელოვანი განსხვავებაც. გორბაჩოვი ბოლომდე უჯერებდა სომეხ სეპარატისტებს, ხოლო ნიკოლოს პირველმა მიუხედავად იმისა, რომ 1828 წელს პირველად გააუქმა აზერბაიჯანული სახანოები და მათ საგვარეულო ტერიტორიებზე შექმნა სომხური ოლქი. შემდეგ მიხვდა ამ პროექტის საშიშ შედეგებზე. ამიტომაც 1840 წელს სომხეთის ოლქი გაუქმდა და მთლიანად სამხრეთ კავკასია დაიყო კასპიის, საქართველოს და იმერეთის გუბერნიებად. აქაც არის თეთრი ლაქა. იგი მალავს სომხური ეკლესიის სეპარატისტულ მისწრაფებას, რომელიც ცდილობს რუსეთში შექმნას დამოუკიდებელი სომხეთის სახელმწიფო. სამწუხაროდ ჯერჯერობით გასული საუკუნის იმპერიული განკარგულებებზე, რომლებიც ხელს უწყობდნენ სომხების საშინელებების განხორციელებას, არავინ ლაპარაკობს. ისინი კვლავ თეთრ ლაქად რჩებიან რუსეთის ისტორიაში. კერძოდ, კვლავ გასაიდუმლოებულია სპეციალური პროექტი, რომელშიც მეფე ნიკოლოს პირველმა წარმოადგინა საიდუმლო მრჩეველი ლაზარევი, აღმოსავლეთ მცოდნეობის ინსტიტუტის რწმუნებული. შეიქმნას დამოუკიდებელი სომხეთის სახელმწიფო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. აი საიდან მოდის სახელწოდება სომხეთის პროვინცია, სადაც არასოდეს არსებობდა სომხეთი და საუკუნეების განმავლობაში სატიტულო ერი იყო აზერბაიჯანელები. ეს დასტურდება მედალიონით, ციხესიმაგრე ერევნის აღება, რომელიც გამოშვებულია 1829 წელს ურალში არსებულ კასპიის ქარხანაში. შეხედეთ რუსეთის იმპერიის მედალიონზე ამოსახული მუსლიმანური მეჩეთები გვანახებენ, როგორი იყო ერევნის სკაილაინი. როცა ვიხსენებთ ქრისტოფერ ლაზარევის სპეციალურ პროექტს სომხური სახელმწიფოს შექმნის შესახებ, ასევე უნდა გავიხსენოთ ისტორია სომხური ბრილიანტის შესახებ. პირველი ინციდენტი მოხდა 240 წლის წინ. აზნაურმა ორლოვმა ეკატერინე მეორეს დაბადების დღეზე აჩუქა დიდი ბრილიანტი. მაშინ დედოფალი და მისი ფავორიტი ყველასაგან მალავდნენ იმ ფაქტს, რომ ალმასი შეძენილ იქნა სომეხ ივან ლაზარევისაგან და თან 1 000 000 ოქროს რუბლი გადახდილ იქნა საახაზინოდან. ცნობილია, რომ ადრე ეს ალმასი მოპარული იყო სპარსეთის მმართველი ნადირ შაჰის სახაზინოდან მისი მკვლელობის შემდეგ. შემდგომ ეს ალმასი აღმოჩნდა სტოკჰოლმში სომეხი ვაჭარის მფლობელობაში. მაშინ განძი გაიყიდა, რომელშიც რუსეთის იმპერატრიცამ მსხაპრული თანხა გადაიხადა. აქაც არსებობს თეთრი ლაქა, რუსეთის სახაზინო ფულის, რუსი ხალხის ფულზე აშენდა სომხური ეკლესია ნევსკის
პროსპექტზე პეტერბურგში. Კიდევ ერთი ალმასი სომხების მიერ იყო ნაჩუქარი საბჭოთა სახელმწიფოს პირველი ლედისათვის, რაისა გორბაჩოვასთვის, მიხეილ გორბაჩოვის ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალური ვიზიტის დროს. ყველას გასაკვირად, რაისამ აირჩია ამერიკის შეერთებულ შტატებში არა ყველაზე დიდ დიასპორებთან შეხვედრა, როგორიცაა რუსეთის ან უკრაინის დიასპორები, არამედ ის სომხურ დიასპორას შეხვდა. Და როგორი დამცირება ელოდებოდა გორბაჩოვებს რამდენიმე თვის მერე. Როცა გაირკვა ის, რომ გორბაჩოვს ვერ უბრუნდება სომხეთს, მთიან ყარაბაღში მთავარ მოედანზე მეამბოხე სეპარატისტები გამოვიდნენ პლაკატებით: „რაისა, დაგვიბრუნე ბრილიანტი“. შედეგად კრემლის ოფიციალური პრესა იძულებული გახდა განემარტა, რომ პირველი პირებისათვის მიცემული საჩუქრები ინახება სახელმწიფო სპეციალურ დაწესებულებაში. მეორე ნაწილის დასასრული.